Comerțiul it urtebis gadam zidavebi da sakuriero kompaniebi, romlebic mteli msoplios mashtabit operirebenda sakartvelos titkmis qela regions moitsaven, adgilobriv tu msoplio bazrebze shekhnili rtuli ekonomikuri vitarebidan gamomdinare, mnishnolovani problemebis tsinashe dganan. Amerikuli FedEx-is tsarmomadgeneli sakmian dilastan saubrisas atsxadebs rom aviakompaniebis shemtsirebulma prenebma biznesse uarqopti gavlena ikonia, tumtsa kompaniam mdgomareobis dastabilureba main shezlo. Ჩვენ ყოველდღიურად ჰქონდა ეს ფრენები, დღეში რამდენჯერმე, ანუ ჩვენი მთავარი დანიშნულება გარდა ამანათების გადმოზიდვის არის სისწრაფე და ოპერატიულობა, შესაბამისად ამ კუთხით ჩვენ საკმაოდ დავზარალდით. თუმცა არის მეორე სეგმენტი დაბალანსებული, ეს გახლავთ მოხშირებული, გახშირებული ინტერნეტ ვაჭრობა, ყველა მაღაზია რომელსაც არასდროს არ ქონია ინტერნეტ ვაჭრობა თითქმის ყველა სულია ინტერნეტ ვაჭრობაზე, რაც ნიშნავს, რომ ამ კუთხით დაბალანსდა და ჩვენი მომხმარებლის რაოდენობა გაიზარდა. FedEx საქართველოს დირექტორი განმარტავს, რომ დღეს მსოფლიოს ონლაინ მუშაობაზე გადასვლის მიუხედავად, გადაზიდვების სექტორი მაინც რთულ მდგომარეობაშია. გარედან ისე ჩანს თითქოს ჩვენი დრო დადგა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გადაზიდვების სფეროსაც საკმაოდ უჭირს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ ამ ჭიდრო თვართ მიგმული ექსპორტზე, იმპორტზე, იმ კომპანიებზე, რომელიც ამ სფერო, ანუ ბიზნესზე ზოგადად ქვეყანაში, შესაბამისად, როგორც კი ბიზნეს უჭირს, კლებულობს ჩვენთანაც შემოსავალი. 100%-ით ქართული ინვესტიციით შექმნილი INEX Group-ის დირექტორი აღნიშნავს, რომ კომპანია სახმელეთოსგან განსხვავებით საჰაერო გადაზიდვების პრობლემა აქვს. Ta ce e bine, haide rolul meu tule băs, ac radicalul de transcurbul situației, dar is, dar cum vrei să aici probleme, bine ai tânșe zbătelia, sam gzauro prene bi, să cartoloși, client tu e tira să cartoloși e modis, garantile buliaris, să tuto avea companie bze. Ine ne să cartoloși, să tuto avea companie bis, au de nu ba, activă terțiulia, ac cteba, seriozuli șeprehebebi da problemebi vinaitan datutva aptlia datutva mudis satutto ave companiebze shesabamisad xteba garkveuli sakhis dagvianebebi Gheorghe Capanadze-ის თქმითვე, კომპანიას ჩინეთიდან გამოწერილ ამანათებზე ოქტომბრის ბოლოს ტარიფის ზრდა მოუწია, რასაც ის კონკრეტული მიზეზით ხსნის. Capanadze მიიჩნევს, რომ ეს ამანათების გამოწერების კლებას გამოიწვევს. Ave companiei, domnule, bista frina, bista cartulușii, gazvides, ave gazvides, tarifebi, este gazvideba anoptare, este pașat, este nevoie de etapă privat, tunța, octombrie, asta se mișcă, ok, adică au luat ulei mohta, dar ce nu le-au luat cu titrom, tarifi ca cu zelta, da, ce ce robit, este hebă, horut, ce nu ți-i vortul bas. საქართველოში კომერციული ტვირთების გადამზიდავ და საკურიერო კომპანიების წარმომადგენლებს სამომავლო გეგმების დაწყობის სურვილი აქვთ, თუმცა პანდემია მათ ამის საშუალებას არ აძლევს. ამიტომ ამ ეტაპზე სამომავლო გეგმებზე თითქმის არ საუბრობენ და არსებულ სიტუაციაზე მორგებას ცდილობენ.